PMCG-ის კვლევის მიხედვით მიმდინარე წლის თებერვალში იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც 9600 ლარს ან მეტ თვიურ ხელფასს იღებდნენ 2022 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4.9%-ით არის გასრდილი. კვლევის მიხედვით 2023 წლის თებერვალში ადამიანების რაოდენობა, რომლებიც 600 ლარამდე თვიურ ანაზღაურებას იღებდნენ 19.2%-ში ადგენდა, რაც 2022 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 5.3%-ული პუნქტით შემცირებული. გასულ წელთან შედარებით 7.9%-ით არის გაზრდილი 2400 ლარის ან მეტი თვიური ანაზღაურების მიმღება ადამიანთა რაოდენობაც. Procenti არის ძალიან დაბალი პროცენტი დასაქმებისა და ხალხი ძალიან გაჭირებულია. ამიტომ უნდა გადიდონ ხელფასები და ჩემ დროს და ძალიან კარგი ხელფასი იყო მყოფნიდა. ეხლა ეხლა ნაკლებია ძალიანაც, აი არა ყოფნით არც გადასახადებზე, არც საკვებად, ნუ რა ვიცი. შილოს წარმოებები არ არის და ხალხი სადონა დაასაქმონ. გორში იყო 40 დიდი საწარმო, 40 დიდი. ეხლა არის სადმე რაღაცა კიდე, სადონა დაასაქმონ. ხალხს ეხვეწებოდნენ რა ხელობა გაქვს, რა შეგიძლია, სად შეგიძლია იმუშაო და ყველა მუშაობდა. ყველა დასაქმებული იყო, ყველა ბედნიერი იყო. ეხლა სად არის წარმოებები? შეჭამეს, შეყლაპეს, გაიტანეს საზღვარგარეთაც სულ ყველაფერი და ანგრიეს ქვეყანა. ისეთი სიძვირია ეხლა, განარა ხელფას უხდიან იმ ხალხს, რომ ოჯახი არ ჩინონ და დავირჩინო. ძალიან ცუდი ხელფასები აქვს, რამდენადაც ვიცი. მოგემატა ძალიან ხელფასები კარგია. ჩემთვის სამყოფია, კი. რა თქმა უნდა, ყოველთვის მეტი უნდა ადამიანს, მაგრამ ჩემ გარშემო ვინც არის დასაქმებული, მაინც და მაინც არ ძუძუნობენ.